Ben bankaya gazara doğru yolcaşı. Ocaşı sakat amcayla durmalı. Ziritada çöne danneli mekobre bir arayan. Zariye mişte olanı arçerle bir omariz. Kazmon gari. Efe. Şemze karakata çizil. Oba zakara işiyoruz. Bir daha. Çöne sebep. Rusun içiyor. Aynen dönüldü. Ha. Rusun sakı. Rusun sakı. Rahatladı. Kaçınla burdular. Şu eşerbin bakıda girseoli. Deputati Tbilisi საკრებულოში მას აქვს ძალიან დიდი ბრძოლის უნარი და ეხლა სწორედ ეს ბრძოლის უნარია საჭირო. ის არის ადამიანი, რომელსაც აქვს პასუხისგებლობის ძალიან მაღალი გრძნობა და ეს არის ეხლა საჭირო. მინდა რომ წარმატება უსრულო, დარწმუნებული ვარ რომ მოიგებს ამარჩენებს თქვენი იმედი. ჩვენ არამხოლოდ საქართველოს საპარლამენტო არჩევნებს მოვიგებთ. ჩვენ ვიწყებთ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის დემონტას და შემდეგ დაიწყოს ახალი ეტაპი. შეგვიძლია ვთქვათ და ვნახოთ როგორი არის გდანი ეხლა და როგორი უნდა ყოფილიყო გდანი. ჩემი მეგობრები დამეთანხმებიან, ამათი ხელით არის და ჩვენი მეგობრების ხელით არის გაკეთებული ეს ყველაფერი. მაგრამ დღეს არის ყველაფერი გაჩერებული. მე დარწმუნებული ვარ თქვენთან ერთად, ჩემს მეგობრებთან ერთად რვაში ამას დავამთავრებთ. ყველაფერს დავიწყებთ თავიდან დავიწყებთ შენერლობას. ყველაფერს აუგებს. მადლობა ყველასთვის. დაიწყეთ. საკრებულოში აუცილებელია შეცვალოს ძალთა ბალანსი და სამი კანდიდატი, რომელიც არჩევნებს იქნება 8 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნებთან ერთად, ნაციონალური მოძრაობა გეგმავს რომ მოიგოს. ფაქტიურად ყველაფერი არის გაჩერებული. შეიძლება ითქვას რომ აგურზე არ დადებულა და ამიტომ 8 ოქტომბერს უნდა დამთავრდეს უნარობა და უპასუხისგებლო დამოკიდებულება საქართველოს ხალხის მიმართ. უნიშნავანესია 8 ოქტომბრის არჩევნები ეროვნულ დონეზე, როცა ბიძინა ივანიშვილს გადავიყვანთ ოპოზიციაში, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია მილიონახევრიან ქალაქში ქართული ოცნება, რა შეიძლება სწრაფად დავამოწმოთ ეს სწრაფად არის 2017 წელი, ვიწყეთ მზადებას ადგილობრივი არჩევნებისთვის თბილისში და ამ ყოველთვის საწინდარი იქნება კობას გამარჯვება და იგი გახდება 8 ოქტომბერს დეპუტატი თბილისის საკრებულოში.